ცნობილი ქართველი მევიოლინისა და სახალხო არტისტის მარინე იაშვილის ხსოვნის საღამო გამართა ჯანსუღ კახეთის ცენტრში გუშინ. სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის ჩამოვიდნენ უცხოელი მუსიკოსები, რომლებიც თავად მარინე იაშვილის აღზრდილები არიან. საღამოში მონაწილეობას იღებდა თბილისის სიმფონიური ორკესტრი ვახტანგ კახეთის დირიჟორობით. ორგანყოფილებიან კონცერტზე შესრულდა მენდელსონისა და ჩაიკოვსკის ნაწარმოებები. მარინე იაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. ჩვენ დაუკრეს ალექსეი გუნდინმა და ნათალია იაშვილმა პალიტკოვსკაიამ და შემდეგ ამ ახალგაზრდა ბიჭმა სერბიელმა დრაგან სრედოევიჩმა თეზლეს რომ გაეტაცებინათ სმენელი თავისი შესრულებით და ეს არის ალბათ ყველაზე დასაფასებელი. მე ეს ნაწარმოები დედაჩემთან ერთად დამიკროს ვერჯერ და რაღაც ეს მომენტი რომ აი დედა იდგა გვერდში და რაღაცა სხვა გრძნობა და მინდა რომ მინდოდა რომ ეს დამეკრა ისე როგორც დედაჩემთან ერთად ვიკრავდი.